ლაშამ არ იცის, რომ ამაში არის თევზი და ვნახოთ მიხვდება თუ ვერა. მაღალცილოვანი, ჯანსაღი და უმარტივესი სადილი 5 წუთში. დაგვჭირდება თეთრი ქინოა, რომელსაც უნდა დავუმატოთ თინუსი წყალში. სასურველია 2 ქილა. ქილა, ესეც მეორე, ნახევარი ქილა სიმინდი, 5 ცალი დაჭრილი მჟავე კიტრი და მწვანე ხახვი, ჩვენი მწვანე ხახვი. დამეხარო. დაგვჭირდება 4 სუფრის კოვზი ბერძნული იოგურტი, 1 კოვზი დიჟონის მდოგვი, დავამატოთ ცოტა ლიმონი, ცოტა თაფლი და ბოლოს სვანური მარილი. დავამატოთ სოუსი, კარგად მოვურიოთ და სულ ესაა. არ უყვარს თევზის გემო და მაინტერესებს რა რეაქცია ექნება. ლაშ, მოხვედი? მოდი გამისინჯე რა სადილი. მოგიღე. თან ვარჯიშიდან მოვიდა და ცილა სჭირდება უეჭველი. ძალიან მომეწონა. ძალიან მსუბუქი და ნოყიერი არის, აი პირში რო ხდება რეცეპტორებს. ნამდვილად მივხვდი რომ თინუსია და არა ქათა. რეებს ძახდა ხალხი, რომ ესაო თინუსს და ქათამს ვერ არჩევს ერთმანეთისგან. ესეთი თევზის გემო გაწუხებს? ხო, არა, ანუ ჩათალხი თევზის სუნი არ დამეტუტე მე. ანუ მოეწონა. დანათი. ძალიან გემრიელი გამოვიდა და აუცილებლად სცადეთ. თან თუ ვარჯიშობთ, მისწრებაა. არ დაგავიწყდეს ჩემი გამოწერა.